H1N1 ვირუსით, ეგრეთ წოდებული ხორის გრიპით, ზუგდიდში, რეფერალურ საავადმყოფოში 68 წლის ქალბატონი გარდაიცვალა. Პაციენტი სამკურნალოდ აფხაზეთიდან, კერძოდ კი გალიდან გადმოიყვანეს, თუმცა მას ვირუსი ქრონიკული დაავადების ფონზე განუვითარდა და გადმოყვანიდან ორ დღეში, 18 იანვარს გარდაიცვალა. დაავადებათა ეროვნულ ცენტრში ადასტურებენ, რომ გარდაცვლილი ეგრეთ წოდებული ხორის გრიპით იყო დაავადებული. Მეორე პაციენტი, რომელიც ასევე ზუგდიდის რეფერალურ საავადმყოფოში გარდაიცვალა, სავარაუდოდ აღნიშნული დაავადებით იყო ინფიცირებული. მედიკოსების განცხადებით დაავადების დადასტურება ვერ მოხერხდა, რადგან დაგვიანებული მომართვა იყო კლინიკაში. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელის განცხადებით, ამჟამად ერთი პაციენტი მკურნალობის პროცეს კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტში გადის. ნანა ოდიშარიას განცხადებით მისი მდგომარეობა მძიმეა. Სამკურნალო ღონისძიებები ყველაფერი ჩატარებული იყო, ის დაგვიანებული შემთხვევა იყო. Მას ჰქონდა ქრონიკული ავადმყოფობებიც და შესაბამისად გართულებებიც. გარდაცვალება მოხდა 18 იანვარს. აღებული იქნა მასალა გრიპის კვლევისათვის, დადასტურდა ესე H1N1. ეხლა არის ერთი შემთხვევა, რომელიც მართვაც სუნთქვაზე არის, კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტში არის ავადმყოფი მოთავსებული და ტარდება ყველა ღონისძიებები იმისათვის, სამკურნალო ღონისძიებები. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელის განმარტებით, გრიპის გავრცელების მატება შემოდგომა ზამთრის პერიოდში ხდება. ნანა ოდიშარიას თქმით, შემთხვევის მატებასთან ერთად ხდება მომართვიანობისა და გამოძახებების მატება. ამასთან სპეციალისტები დაავადების პრევენციის მიზნით მოსახლეობას რჩევითაც მიმართავენ. Როგორც წესი, სეზონზე გრიპი და სხვა რესპირატორული ინფექციების რაოდენობა ყოველთვის იმატებს. ჩვენს რეგიონში წინა წლის 54-55 კვირას ჰქონდა გავრცელების მაღალი მაჩვენებელი, აგრეთვე იყო სეზონისთვის დამახასიათებელი 51-52 კვირას და ეს კვირაფის ფაქტურად ბოლო ორი კვირა ნარჩუნდება მომართვიანობის მაღალი მაჩვენებელი. ის ყოველდღიური პრევენციული ღონისძიებები, რომელიც დაიწყება ხელების დაბანით, იზოლირებით, რომ არ მოხდეს გრიპის ნიშნებით ფაქტიურად საზოგადოებრივი მნიშვნელობის დაწესებულებებში და საერთ თავშეყრის ადგილებში და შეიკავონ მაქსიმალურად თავი და იყონ იზოლირებულად. ბოლო მონაცემებით ზუგდიდში H1N1 ვირუსით ორი ადამიანი გარდაიცვალა. ერთი კი ამ დრომდე კლინიკაში ხელოვნური სუნთქვის აპარატზეა მიერთებული. მომატებული ვირუსების გამო საბედიცინო დაწესებულებები 24 საათიან სამუშაო რეჟიმზე არიან გადასულები.